ინტეგრირებულ თეატრ აზდაკის ბაღს აფხაზეთის სახელმწიფო თეატრის სტატუსი მიენიჭება. ინიციატივის სამართლებრივად გაფორმება კი აფხაზეთის მთავრობის უახლოეს სხდომაზე მოხდება. გადაწყვეტილება აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარემ მიიღო. სიახლე თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელსა და დასის წევრებს ლევან მგალობლიშვილმა აფხაზეთის განათლებისა და კულტურის მინისტრთან ერთად გააცნო. მეორე ოჯახი. მივიღეთ გადაწყვეტილება ინტეგრირებულ თეატრს აზდაკის ბაღს მიენიჭოს აფხაზეთის სახელმწიფო თეატრის სტატუსი. ამ გადაწყვეტილებას ჩვენ უახლოეს მთავრობის სხდომაზე იურიდიულ ჩარჩოში მოვაქცევთ. ჩვენი ვალია, რომ ჩვენს ახალგაზრდებს დავეხმაროთ ინტეგრაციაში. ბატონმა ლევანმა და გუნდმა ეს გადაწყვეტილება მიიღეს იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენთან დასში რამოდენიმე აფხაზეთიდან დევნილი მსახიობიც არის და აი ამით დაკავშირდა ალბათ ჩვენი ურთიერთობა. მართლა არ ვიცი რა, ეს თეატრი ღმერთმა ინებოს, რომ რაღაცნაირად მედიატორი გახდეს აფხაზეთის და ჩვენი ურთიერთობის და რაღაცნაირად მომავალ წელს თუ არა შეიძლება ამ წელს აფხაზეთშიც გვეთამაშოს.